აი სოფლის განაპირა პირდაპირ მიმდებარე ნაკვეთები არის დანაწილებული კერძო საკუთრებაში. მაგრამ გექტრის დამუშავებას და მოხნა დამუშავებას იმხელა თანხები ჭირდება. არა აქვს გლეხს. კი ბატონო მოიყვანეს ის წითელი ტრაქტორები დააყენეს, მაგრამ 140 ლარი იმაში გადაიხადე, მერე დაფრეზვას ცალკე, მერე იმას სასუქისა ცალკე, მერე მომკა, მიტანა და 1000 ლარი კი გიჯდება და არ არის საშუალება ამის, არავის არ აქვს ამის საშუალება. ელემენტარული საშუალება და რა ვიცი ძალიან დიდი იმედით შეხურებს მოსახლეობა, ანუ იმ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ იმათი პროგრამა მე თვითონ პირადად ქართული ოცნების წევრი ვარ, ანუ მარნეულში. მაგრამ ვიცი სოფლის მეურნეობის პროგრამები და ის მილიარდი თუ წამოვა სოფელში. ის წამოვა მთელი საქართველოს მასშტაბით და აი ეს რაც საჭირო იქნება სოფლის გამოსაკვება და ქალაქის გამოსაკვება თითქმის 80-90% თვითონ საქართველოში ვაწარმოებთ იმ შემთხვევაში. ინფორმაცია არ მოსულა ჩვენამდე, რომ იყიდება სოფლამდე რა, ინფორმაცია არ მოსულა. და ამ მიწებს სოფელი რითი იყენებდა, იყო საძოვრები, მუშავდებოდა მიწები? ესენი სამეურნეო ნაკვეთებია ძირითადად, რასაც ახლა ჩვენ ვიღებთ. მაგრამ სოფელი იყენებს ამას საძოვრებად. ეს საძოვარი არ არის. ეს არის ჩვეულებრივ თესლბრუნვის ნაკვეთი. ეს საძოვრის კატეგორიაში არ შედის. ეს როცა იყო ადრინდელი ცხოვრება, მაშინ ჩვეულებრივ იხნებოდა, ითესებოდა და დღესაც დარჩა იმ კატეგორიაში. აქედან გამომდინარე, რა, ნებისმიერ მსურველი საქართველოს მოქალაქე შეუძლია, რომ დღევანდელი კანონის შესაბამისად, რომ ნებისმიერ ადგილზე იყიდოს ეს მიწის ნაკვეთი აუქციონის წესით, რა თქმა უნდა, რა. და კიდევ ერთი პრობლემა, არის ტექნიკა, მაგრამ იმდენად მიუწვდომელი ამ ხალხისთვის რო არ შეუძლია დამუშავება მიწის. რატოს არის მიუწვდომელი? მაგრამ ამბობენ, რომ ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. არავით არის დიდ თანხებთან არ არის დაკავშირებული, მოგახსენებთ პირიქით. რაც იყო აქამდე, ხო, ადგილობრივ ახლა კერძოც ხო არის ტექნიკა რა, ეს თავის საკუთარი ტექნიკა აქვს, მაგრამ იმასთან შედარებით 10-20 ლარი, 15 ლარი თიაფია. ეს ტექნიკა. და ეს არის თითიდან გამოწვეული ჭორი რა. ეს ტექნიკაც სოფელ ტრანში არის. ისა პარკირებული. კი, 3 ერთეული არის, სათიბელები არის. ეხლა შაშან მაგალითად შაშან თიბის სეზონზეა რა, 1 ჰექტარის გათიბაღი და 90 ლარი. და წელს აღარ 70 ლარი. ჩვენი ამ შეპროს მექანიზატორის ტარიფები და ძვირი და მიუწვდომელი როგორ არის?